მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა იოანე ნათლისმცემლის თავისკვეთის დღეს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ტაძრებში წირვა-ლოცვა ტარდება. სამების საკათედრო ტაძარში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ, მრევლს დღევანდელი, დღე მიულოცა და პარაკლისი გადაიხადა. იოანე ნათლისმცემლის თავისკვეთის დღეს მორწმუნეები მძიმე მარხვით აღნიშნავენ. წმინდა იოანე ნათლისმცემელი უდიდესი ყოველთა დაბადებულთა უდიდესი წმინდანია. დღეს ჩვენ შევთხოვთ წმინდა იოანე ნათლისმცემელს, რომ მოიღოს წყალობა, შესთხოვოს უფალს, რათა დამშვიდდეს მსოფლიო, დამშვიდდეს საქართველო და მშვიდობას უფლებდეს ჩვენს ქვეყანას აზრდა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.